ბიზნესს უცხოელი კადრების აყვანის შემთხვევაში დამატებით რეგულაციები დაუწესდება. ინიციატივით საქართველოს მთავრობა გამოდის. საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროს მიერ ინიცირებული კანონპროექტის თანახმად დამსაქმებელი ვალდებული ხდება გრძელვადიან სამუშაოზე უცხოელი საყვანის შემთხვევაში მიმართოს ჯანდაცვის სამინისტროს და დაარეგისტრიროს ვაკანსია. თავისუფლად საქართველოს ჯანდაცვის სამინისტრო შესთავაზებს დამსაქმებელს მათ მიერ ვაკანტურ პოზიციაზე შერჩეულ კანდიდატურებს, რომლის შემდეგაც დამსაქმებელს უცხოელი კადრების აყვანა დასაბუთებული უარის შემთხვევაში შეეძლება. სამინისტროში ინიციატივას შრომით მიგრაციის რეგულირების ეროვნულ ბაზარზე ადგილობრივი კადრების ინტერესების დაცვის, ტრაფიკინგის პრევენციის სურვილს უკავშირებენ. მესამე სექტორის შეფასებები თემასთან დაკავშირებით იხილეთ მთავარ გამოშვებაში. კანკრეტულად ჩავშოთ შემოყავდა ამ უცხოელი დამსაქმებას, უცხოელი სამუშაო ძალა. მას ახლა მოუწევს გაიაროს ეს ვაკანსიის შესახებ ინფორმაცია მიაწოდოს, აი მარტივად რომ აქვს ინფორმაცია მიაწოდოს ჯანდაცვის სამინისტროში. ამ ვაკანსიას თან უნდა მიაწოდოს ვაკანსიასთან ერთად შესაბამისი ჩამონათვალი, რა მოთხოვნას ითვალისწინებს ეს შესაბამისი კვალიფიკაცია.